ჩავედი ბათუმში და ჩავიტანე ჩემი ნამუშევრების დასურათება. სადაც კი პარკეტი ჰქონდა დაგებული, მოზაიკები, სადაც კი ჰქონდა კარგი ნამუშევრები, ჩამოვიარე ეს ყველა ჩემ ახლობელს ჰქონდა ძალიან კარგი კოდაკის ტელეფონი, გადავიღე ეს ყველაფერი, ჩავაკარი ლვეულში და წავიღე ბათუმში. დავჯექი ბათუმში, ბირჟაზე, მაშინ ასლან აბაშიძე მართავდა ბათუმს და უნდა გენახათ, პოლიცია გამოგვეკიდებოდა ხან აღმოსავლეთით გავრბოდით და ხან დასავლეთით არ გვაჩერებდნენ იქ ბირჟაზე ჩასულ, ესე ვთქვათ, შრომის მაძიებლებს. და ბინა მქონდა ნაქირავები, დიასახლისი ფულს გთხოვდა, ფული ჩვენ არ ჰქონდა და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი, იმიტომ რომ ეს პარკეტის სამუშაო ვერ ვიშოვე ბათუმში. შემდეგ მოვიდა ერთი ახალგაზრდა კაცი და მან მითხრა, რომ დიდი ბლოკის აგურს ეძახიან, წითელი აგური ჰქონდა ასატანი მე-10 სართულზე. დაახლოებით 700, მე მგონი თუ 800 აღარ მახსოვს. და იძლეოდა ამ საქმეში $200. ეხლა $200 მაშინ ძალიან კარგი თანხა იყო და მე და ჩემი ახლობელი გარდაიცვალა ის ახალგაზრდა კაცი გოჩა ბაზღაძე, ავთობაზღაძე, წავედით, ნახეთ სამუშაო, მოგცა სახლის გასაღები, დაშენებას აკეთებდა 9 სართულიან სახლზე მე-10 სართულს. და დავიწყეთ მუშაობა. თავიდან აქონდა 7 აგური. მე ამ მქონდა მე-5 სართულამდე და მე მაღლა მას აქონდა. შემდეგ 5 და ძალიან რთული იყო სართულებზე ამ აგურების ტარება, თან ზაფხულია, სიცხეა და თქვენ წარმოიდგინეთ, წყალიც კი არ აგვაქვს, რომ წყალი დავლიოთ, იმიტომ რომ სანტექნიკის გაყვანილობა მთლიანად გადაკეტილი ქონდა ამ მობინადრეს თავის სახლში. და ერთი მოხუცებული კაცი ასეირნებდა თავის შვილიშვილს და მას ვთხოვე, რომ თუ შესაძლებლობა ქონდა, რომ წყალი დაელევნებია ჩვენთვის და ამ კეთილმა ადამიანმა გამოიტანა ჩაიდანით წყალი და დაგვალევინა. თან დავსხედით და მან ბრძანა, რომ როგორ მეწოდებითო ეს ახალგაზრდა ხალხი ხართო და ესე რო შრომობთო, რაღაცა ხელობა გესწავლა თუ არ ჯობდაო და მოკლედ თავის გულის ტკივილი გამოთქვა. მე მას აუხსენი, რომ მე ძალიან კარგად ვიცოდი ხელობა პარკეტის დაგება და მაგრამ აქ აჭარაში არ მყავდა არავინ, ვინც ამ საქმეში დამეხმარებოდა, რომ ეს ხელობის საქმე დამეწყო. მან მითხრა, რომ მისმა სიძემ ააშენა ახალი სახლი და უნდა დააგოს პარკეტი და უკვე პარკეტის შეჩევაზე დგას საქმე. მე ვთხოვე, რომ მის სიძეს რომ შეხვედროდი და მართლაც მეორე დღეს დილას 6 საათზე გავედი ამ კაცთან, დაველოდე მის სიძეს, მისი სიძე მასთან ცხოვრობდა, ესეც გავიგე და როდესაც გამოვიდა ეს ახალგაზრდა კაცი,
წარვდექი მის წინაშე ჩემი რვეულით და ჩემი ნამუშევრებით. და ვაჩვენე აი ეს ჩემი ნამუშევრები. აი ეს ახალგაზრდა კაცი სახტად დარჩა და მეუბნება, თუ შენ ამის გამკეთებელი ხარ, უმუშევარი როგორ ახარო და მე ვთხარი თბილისში აღარავის აღარ უნდა სამოქალაქო ომი და ერთი უბედურობა არის და ბათუმში კიდე ჯერჯერობით საქმე ვერ ვიშოვე. მოკლედ რაღა ბევრი გავაგზავნო, დაადო ყველაზე რთულ მოზაიკას ხელი. და მეუბნება, რომ აი ამას რამდენად გამიკეთე. უთხარი $8 თავისი მოხვეწით და თავისი მოლაკვით. ის რა თქმა უნდა დამთანხმდა, მივიტანეთ ეს ყველაფერი მასთან სახლში და დავიწყეთ და აი ეს მოზაიკა შევასრულეთ. შემდეგ გავიგეთ და გავიგე, რომ ადრე კომკავშირის, ბათუმის კომკავშირის საქალაქო კომიტეტს მიცეს ახალი პროფესიული სასწავლებელი. შემდეგ ესენი გახდნენ ახალგაზრდული ორგანიზაცია, ესეთი სახელი დაარქვეს და ეს ძველი კომკავშირლები სულ ყველა გადმოვიდნენ ამ ახალგაზრდულ ორგანიზაციაში. და მათ ჰქონდათ მოსახვეწი დაახლოებით 1500 კვადრატი პარკეტი. დიდი საკლასო ოთახები იყო ძველი პროფესიული სასწავლებლის შენობა. წავედით სანახავად მე და ჩემი ძმა. ავედით მეორე სართულზე ჩვეულებრივი მდგომარეობა იყო და მესამე, მეოთხე, მეხუთე სართულებზე ჩემო ძვირფასებო იყო მოტუალეტებული ყველაფერი. მე მგონი ხვდებით, რასაც ვამბობ. ერთი 50 ადგილზე მაინც იყო ეს ნატუალეტარი ადგილები. ეს რომ ჩემა ძმამ დაინახა, მოკლედ ძალიან გაბრაზდა, ძალიან ანერვიულდა და მითხრა, რომ აქედან წავედით, ეს რას გავს, ეს რა არის, ეს რა უპატივცემულობა არის და ჩაირბინა კიბეები და მოუხედავად, უკან არ მოუხედია, ისე წავიდა. მე კარგად დავათვალიერე ეს ყველაფერი, დავთვალე რამდენი იყო და მივედი აი ამ გვარიც მახსოვს სხვათა შორის და სახელიც აი ამ ახალგაზრდა კაცის. ეხლა რა თქმა უნდა ისიც ჩემსავით წლებში იქნება და უთხარი რომ რამდენს გადაიხდიდა აი ამ საქმეში. საქმე იმაში გახლავთ, რომ მე მინდა რომ გიმნაზია დავაფუძნო. მე მინდა რომ სკოლა გავხსნო. ჭინჭრაკა ბათუმში არ ჩასულა საქეიფოთ და დროს ატარებლად. ჭინჭრაკას ჰქონდა მიზანი და მისია, რომ აუცილებლად სკოლა უნდა დამეფუძნებინა. ამიტომ ჭინჭრაკა მივიდა აი ამ ხალხთან და უთხარი რომ მე ამ საქმეს გავაკეთებდი, თუ კი ხელშეკრულებას გამიფორმებდნენ. მათ რა თქმა უნდა გაიღიმეს, გაიცინეს და მითხრეს, რა საჭირო ეს ხელშეკრულება, რა ხელშეკრულება, ჩვენ სად გამქცევები ვართ, როგორ გეკადრებათ და ასე შემდეგ. მე ვთხარი, საქმის გაკეთება გინდათ? კი. ხო და მე ვარ ამ საქმის გამკეთებელი. დადებთ ხელშეკრულებას, გავაკეთებ. არ დადებთ და მე ვთხარი, მე აქ აღარ მოვარ. მართლა გააკეთებო, მითხრეს. ამოვიღე აი ეს ჩემი ალბომი და ვაჩვენე და უთხარი, მე ვთხარი, აი მე ესენი სულ ჩემი გაკეთებულია ეს მოზაიკები მეთქი და
ვარ ამის გამკეთებელი. და შემდეგ გამიფორმეს ხელშეკრულება. ეხლა თანხა აღარ მახსოვს, დაახლოებით $1, 1 კვადრატული, ალბათ. წავედი ბათუმის ბაზარში, შევიძინე აქანდაზი, ცოცხი, ნიჩაფი, ტომრები და საფხეკი, პარკეტის საფხეკები. და აი ეს ადგილები, სადაც დასვრილი იყო, თლიანად მე თვითონ გავასუფთავე. ის 50 ადგილი მე თვითონ დავასუფთავე, დავასუფთავე. ჩავყარი აი ამ ტომრებში ეს ყველაფერი და ნაგვის ურნაში მოვისროლე. წავედი სახლში, მივედი ჩემ ძმასთან და უთხარი რომ რა საჭირო იყო გამოქცევა, მე მათთან დავალაგე ყველაფერი და მათმა გამომიყვეს დამლაგებელი, აი იმ დამლაგებელმა მოაწესრიგა ყველაფერი და იქ არის გასუფთავებული და ჩვენ შეგვიძლია ხვალ მუშაობა დავიწყოთ და ვაჩვენე ხელშეკრულება. მოკლედ, აი ამ ჩემ ძმას ეხლა რომ მოისმენს ამას, ეხლა გაიგებს, რომ ის ჩემი გაკეთებული აქამდე არც მithქვამს და ძალიან გაუხარდა, გაუკვირდა კიდევაც, რომ ეს საქმე ესე მოვაგვარე და მეორე დღეს დავიწყეთ აი იმ პარკეტის მოხვეწა. და აი ესეთი მუშაობით ბათუმში სხვათა შორის ბათუმში მაშინ მუშაობდა ერთი უშიშროებაში რეზო ბერიძე. და იმ რეზო ბერიძესთანაც ოჯახში მისი პარკეტი ჩემი დაგებულია, ჩემი მოხვეწილია და ლაკიც ჩემი გადასმული. მაშინ პატარა ორი ბიჭი ყავდა, ეხლა ალბათ 30 წელი გავიდა და ისინი კაცები იქნებიან და მივესალმები აქედან ბატონ რეზო ბერიძეს. და აი ესე ვიმუშავე ბათუმში, დავაგროვე დაახლოებით $4000, ჩამოვიტანე თბილისში და ავიღე ლიცენზია. ლიცენზიის აღება ცალკე ისტორიაა კიდე, იმიტომ რომ მაშინ ესეთი წესი იყო, რომ სასწავლო პროგრამები და სასწავლო გეგმები უნდა შეემუშავებინა დამფუძნებელს. და მე თან უნდა ყოფილიყო სკოლისაგან განსხვავებული. ოღონდ აუცილებლად უნდა ყოფილიყო შესაბამის ჩარჩოში, საგანმანათლებლო ჩარჩოში ჩასმული. და ფიზიკა, მათემატიკა, რა თქმა უნდა, მე გავაკეთე და ფილოლოგიის მხარე შეასრულა ჩემმა ახლობელმა ფილოლოგმა და როდესაც გავედი კომისიაზე, კომისიის თავმჯდომარე გახლდათ ღმერთმა აცხონოს კარგი ქართველი კაცი თამაზ კვაჭანტირაძე. და ბატონი თამაზი მეკითხება, რომ აი აქ მე-6 კლასში არის ვაჟა-ფშაველას ესა და ეს ლექსი, აღარ მახსოვს ის ლექსი. და ამასო ვერ გაიგებენო ბავშვებიო, მე-6 კლასშიო და ასე ქვემოთ რატო ჩამოიტანეთო და მე ვთხარი ბატონ თამაზ, მე ფილოლოგი არა ვარ, მე ვთხარი და ეს გააკეთა ჩემმა ახლობელმა ფილოლოგმა და მე სპეციალობით ფიზიკოსი ვარ, მე ვთხარი და ფიზიკა, მათემატიკა ჩემი გაკეთებულია და თუ კი შემეკითხებით ფიზიკა-მათემატიკიდან, მე გაგცევთ შესაბამის პასუხს, რაც არის ჩემი გაკეთებული და რაც შეეხება მაგ საკითხს, მე ვთხარი განვიხილავ და მივიღებ თქვენ შენიშვნას და ამოვიღებ მე-6 კლასიდან აი ამ ლექსს. იქ დამსწრე საზოგადოებას ჩემ ამ პასუხზე
გაიღიმათ, იმიტომ რომ მე ფილოლოგიასთან შორს ვარ და ვიყავი და ბატონი თამაზი კიდე ფიზიკასთან და მათემატიკასთან მოგეხსენებათ არც ისე ახლოს იყო და ჩვენ მოკლედ შევთანხმდით და სალიცენზიო კომისიამ იქ იყო რა თქმა უნდა ბევრი შეკითხვები, სხვა შეკითხვები და ყველაზე მთავარი შეკითხვა რაც იყო ის იყო რომ მე მასწავლებლების შეკრებას სკოლაში ერქვა პედსაბჭო და მე დავარქვი პედდარბაზი და მკითხეს რომ რატო დავარქვი პედდარბაზი და არ ვიხელმძღვანელე ისევე პედსაბჭოთ. მე მათ ვუთხარი რომ ადრე დავით აღმაშენებელის დროს, თამარის დროს იყო მეფეები დარბაზობას მართავდნენ და ძალიან მომწონს ეს დარბაზობა და ამიტომ დავარქვი პედდარბაზი მეთქი და მათ გაიღიმათ ამაზე, კარგი იყოსო მითხრეს და დამიტოვეს პედდარბაზი თუ არა ალბათ გადაკეთება მომიწევდა პედსაბჭოდ. მოკლედ ავიღე ლიცენზია და წავედი, შევიძინე მერხები, სკამები, დაფები, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა მთლიანად, ტელესკოპები და ასე შემდეგ და 94 წელში ავიღე ლიცენზია, ხოლო 95 წლის 4 სექტემბერს დავაფუძნეთ ისნის რაიონში საბავშვო ბაღში გიმნაზია, დამოუკიდებელი საერო გიმნაზია და შავნაბადა შემდეგ თვითონ პატრიარქმა დაარქვა ჩვენ გიმნაზიას. ასე დააფუძნა ჭინჭრაქამ შეასრულა თავისი სიტყვა და დააფუძნა გიმნაზია შემდეგში შავნაბადად წოდებული. ეხლა მოგითხრობთ თუ რა საქმიანობას ეწეოდა ჭინჭრაქა გიმნაზია შავნაბადაში და როგორ გახდა გიმნაზია შავნაბადა ერთ-ერთ საუკეთესო გიმნაზიად საქართველოში.